Elhamdülillahi Rabbil alemin. Esselatu vesselamu ala Resulina Muhammedin ve ala alihi ve ashabihi ecma'in. Kitab-ı Tavhid'den Ormuz'da meğer tek ay. Allahis meğer bu cebulis kalobis ni'metis mimart umadurubas. Ekeba estem. Uzunayış Allah Subhanehu ve Teala Kur'an-ı Kerim şibzanebs. أعوذ بالله من الشيطان الرجيم بسم الله الرحمن الرحيم يعرفون نعمة الله ثم ينكرونها وأكثرهم الكافرون إسني شيطانو بن الله استقلباس دا مره وارقوبن ماس رامتو أمراولي سوبا ماتكان ورصمونوا إساريس نحل سوراس أتخمتس دا مسامة آياتي الله سبحانه وتعالى أسيتنا إلات زانيبس Ak moqvanili yaram denime selep stavlultagan am ayatis ayatan da qavshilibit ganmarteba Amis shesakheb mujahidi ambops mujahidi erterti tabiun tagan niaris tabiunebis erterti alimebidan aris tabiuni rasnishnavs sahabe shemdgom taubas ადამიანი რომელსაც რომელიც ვერ მოესწრო შუამავალს, თუმცა მოესწრო საჰაბებს, შუამავლის მეგობრებს. და გადმოცემებით გადმოცემებში არის ასეთი ინფორმაცია გადმოცემული მასთან დაკავშირებით, რომ მან რამდენჯერმე ყურანი კერიმი თავიდან ბოლომდე იბნი აბასის თანდასწრებით წაიკითხა. Da kovel ayeti istagit fazla geçirdi burada da im ayetiz kanmart ebas im ayetten de kavşir bit informasiyas ekit xebuda İbni Abbas radiyallahu anh. İbni Abbas radiyallahu anh hiç sahabe bis alime biden aris. Akıdan gamam dinare ehli sünnetiz savrulep şoriz ehli sünnetiz literaturaşı mücahidiz adgili განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და განსაკუთრებით თეფსირში არ არსებობს ისეთი თეფსირი, რომელშიც მისი შეხედულებები მოყვანილი არ იყოს, რომ მუჯაჰიდი ასე ამბობს, მუჯაჰიდი ასე ფიქრობს ამ თემასთან დაკავშირებით. ეს მნიშვნელობა რით განაპირობებულია? იმით, რომ მან რამდენჯერმე თავიდან ბოლომდე იბნი მესუდ აბდულაჰ ბინ აბასთან პირისპირ ყურანი წაკითხული აქვს თავიდან ბოლომდე და ყოველ აეთზე იმ აეთთან დაკავშირებით ინფორმაციას ეკითხებოდა, თუ ეს აეთი როდის ჩამოევლინა, რა შემთხვევასთან დაკავშირებით ჩამოევლინა და მსგავსი რაღაცა. ანუ პირველი ხელიდან აიღო ეს ინფორმაცია ამ პიროვნებამ. აქედან მნიშვნელოვანი ფიგურა არის ეჰლი სუნნეთის იმ ძველ პირველ თაობის სწავლულთაგან. Da am ayattan da kavşirebit mücahidi ambops rom. Huve kavlur reculi haza mali veristuhu an abai. Anu am ayatçi sadat uzenayis Allah subhanahu ve teala bzanebs rom isini şeyitsno ben Allah'i skalobas da mere uarqopen mas. Igulis khmeba adamyanis sitqva. Sitqvebi romelits ambops. ეს ჩემი ქონება, რომელიც ჩემი წინაპრებისგან მემკვიდრეობით მერგო. ალლაჰი ასა დაწერია. ჩემია, მე ვიშირო მე ჩემი ნაუფლარია, ჩემი მოგებულია. დედენენედან დამჩა. ალლაჰი ასა და არის ხსენებაში. არადა ამ ნიამეთის, ამ სიკეთის მომცემი ალლაჰია სუბჰანაჰუ ვა თააალა. იმ შენ წინაპრებსაც ალლაჰმა უწყალობა. ნიამეთის მომცემი ერ-რაზიყ არის Allah subhanahu wa ta'ala. Morzmunesats da urzmunosats isadzlevs. Sarcho sabadebels rizqs. Tumtsa anu ayachi soret aseti khalkhis mkhridan aseti damokidebuleba igulisqmeba o mujahidma ganmarta. Aun bin Abdullahi ambobs rom eset seleptagan ert-erti stavulilia. Romara
ეს მოვლენა ან პიროვნება ეს არ მოხდებოდა. ხომ იცი ან საზოგადოება? ეს რომ არა, ეს საქმე ასე არ იქნებოდა. ის რომ არა, ამფერი უბედურება არ დატრიალდებოდა. ის რომ არა, დღეს ეს კაცი ცოცხალი იქნებოდა. ან ეს რომ არა, დღეს ეს კაცი ცოცხალი არ იქნებოდა. მსგავსი სიტყვები ხომ არის საზოგადოებაში? يقولونه لولا فلان لم يكن كذلك რომ ამბობენ რომ არა ეს იქნებოდა ასე და ამ სიტყვის წარმომთქმელთან ანუ ამ სიტყვასთან დაკავშირებით მე აქ ავიღე დამატებით ამ თვითონ ამ შერხში არ იყო დამატებით ავიღე იბნი უსეიმინის განმარტება რომელიც საინტერესო და საჭირო იყო ანუ და ასე ჩავთვალე საჭიროდ მე. ამ სიტყვის წარმომთქმელი ამით თუ მხოლოდ ინფორმაციის მოწოდება სურს ამ სიტყვის წარმომთქმელს, აქ საპრობლემო არაფერია. ანუ თქვათ რომ რაღაც მოვლენის მიზეზად რაღაცას ასახელებს ადამიანი. რომ თქვათ ამის ჩარევის შედეგად ეს საქმე ასეთნაირად მოხდა. ამის დახმარების შედეგად მე ეს ასე შევძელ. ან რაღაცა, ანუ ამას თუ ისე ამბობს, რომ ანუ იმ უკანა ფონზე ალლაჰის გავლენას არ უარყოფს და უბრალოდ ინფორმაციისთვის, რომ მე თქვათ დავუშვათ მაგათა დავეთში ვართ დღეს დავეთის იმით იმაშობით და ყველა ჩვენგანმა ვიღაც-ვიღაცამ ყველა ჩვენგანს ვიღაც-ვიღაცამ აგვიხსნა ჩვენ ისლამი. ან ჩვენ ვიღაცას აუხსენით ან რაღაცა და ის კაცი, ანუ ეს კაცი გახდა ჩემი ჰიდაიეთზე დადგომის მიზეზი. რა თქმა უნდა, ჰიდაიეთის მომცემი რომ ალლაჰია ამას თუ არ ივიწებს ადამიანი და უბრალოდ ისლამს ვინ გააცნო, ვინ აუხსნა ისლამი? ამას გულისხმობს და ასეთ მიზეზებს ცხოვრებაში სხვადასხვა საქმეებში. ასეც თუ ამბობს, ეს პრობლემას არ წარმოადგენს. მაგრამ თუ ამით მოვლენის ასე განვითარების მიზეზის ცნობა უნდა, ეს სამ ფორმაში შესაძლებელია განხორციელდეს. პირველი, თუ შემთხვევის მიზეზი ფარულია და მოვლენასთან კავშირი არ ზუსტდება. მსგავსი სიტყვა დიდი შირქია. ანუ რა იგულისხმება? თქვათ გვალვასთან ვინმეს რამე პირდაპირ ხილული კავშირი კონტაქტი აქვს, ან ცუდი ამინდი, ან ზვავი, ან რაღაცა მსგავსი ბუნებრივი მოვლენები და ვიღაცა გამოსულა და ესა და ეს ეულია რომ არ ყოფილიყო, მიწისძვრა წალეკავდა, წყალდიდობა წაგვლეკავდა, ან წვიმა აღარ იქნებოდა და გვალვა წაგვლეკავდა. მსგავს რაღაცას ამბობს ადამიანი, რომელსაც რომ ფიზიკური ხილული ჩარევის რამე იგი არ აქვს, რა ქვია, კავშირი არ აქვს ამ მოვლენებთან, თუმცა უკავშირებენ და არიან სუფისტურ წრეებში მსგავსი შეხედულებების მქონე. მაგალითად, ესა და ეს ეულია რომ არა, ეს ასე არ იქნებოდა. რადგანაც ეს რატომ არის ახლა დიდი შირკი, ასეთი შეხედულება? რადგანაც მას ჯერავს, რომ გარდაცვლილ შეიხს ამ ქვეყნიურ მოვლენებში ჩარევისა და გავლენის მოხდენა შეუძლია. მას ეს წამს ქვეცნობიერში. მას ის წამს, რომ წვიმის გაწვიმებაში იმ ეულიას, ეულიების ხურმეთით წვიმს წვიმა. იმას რაღაცა ჩარევა შეუძლია, რომელიც ან გინდა ცოცხალ იყოს, გინდა გარდაცვლილი იყოს, თუ გარდაცვლილია უფრო ვარესია. ასეთი დამოკიდებულება, ასეთი სიტყვა დიდი შირქია. ან არიან ზღაპრების მოყოლა, რომ თქვათ ვიღაცას საზღვარზე გასვლა
აკრძალული აქვს და ევლიას დახმარებით თურმე საზღვარი უპრობლემოდ, უპასპორტოთაც გოულია საზღვარი კაცს. და მსგავსი ზღაპრები. ეს დიდი შირქია. იმიტომ რომ იქ ფიზიკური რამე ჩარევა არ აქვს. ა ფიზიკური ჩარევა როდესაც აქვს ადამიანს, იქ შესაძლებელია რომ ამის დახმარებით მე ასე გავაკეთე, ასე გავედი, ასე რაღაცა საქმე. კი ბატონო. თუ იმის უკანა ფონზე ალლაჰის ნებას არ დაივიწყებს, ასეთ სიტყვის თქმა შესაძლებელია, მაგრამ ფიზიკურად, გონებრივად რამე ჩარევა არ ხდება და იმის მეშვეობით რაღაც მოვლენების მოხდენა. როდესაც წამს ადამიანს, ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ადამიანს ამ პიროვნების რაღაც ღვთაებრივი ძალის ჯერავს, რომელიც მოქმედებს როგორ? როგორც ცოტა ხნის წინ აღვნიშნეთ, რომ შესაძლებელია ადამიანმა ადამიანს ფიზიკური დახმარება გაუწიოს, თუმცა იმის უკანა ფონზე ალლაჰის ნება არის, ალლაჰის ნება რომ არ ყოფილიყო, ეს ასე არ მოხდებოდა. ზუსტად ასეთი ჩარევა თავისი იმ ევლიაში არსებული ღვთაებრივი ძალით მას შეუძლია ასეთი ჩარევა მოახდინოს და იმის ნებით მოხდა ესა თურმე. ეს ხდება ალლაჰთან გათანაბრება და შირკი. მეორე სიტუაცია რანაირად შეიძლება ითქვას? ხილვადი, ანუ ფიზიკური, ან გრძნობებით აღქმადი თვალით ხილული ხელით შეხებაბით, ანუ მსგავსი მიზეზების დასახელება პრობლემა არ იქნება, თუ ამასთანავე დავიწყებული არ იქნება, რომ აღნიშნული მიზეზი თავისით და დამოუკიდებლად ვერანაირ ეფექტს ვერ ახდენს, თუ არა მისთვის ამ ფუნქციის მიმნიჭებლის ნება. ანუ ადამიანს თქვათ ავად იყო, ნახეთ რომ მორჩენილა რაღაც პრობლემა ქონდა, რა მოგარჩინა? ესა და ეს წამალი დავლია და მოვჩი. ანუ კი ბატონო, ანუ ფიზიკურად ასე ხდება, ანუ წამალს ფიზიკური შეხება აქვს მასთან. თუმცა რა თქმა უნდა, ეს ადამიანი თუ არ დაივიწყებს რომ ამ წამალს, ამ შიფას, შიფა ვინ მისცა წამალს? ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვა თაალა. თუ ამას არ დაივიწყებს და უბრალოდ ამის ინფორმაციულად ჩვენზე იმის ინფორმაციის მოწოდება უნდა, რომ ესა და ეს წამალი დავლიე მე და ამ წამალში ჩადებული ალლაჰის შიფამ მომარჩინა მე. თორემ წინააღმდეგ შემთხვევაში წამალს ყველა ისვამს, მაგრამ ყველა ავადყოფი არ რჩება. ვისთვისაც მორჩენას ინებებს ალლაჰი, ის რჩება. აქედან გამომდინარე, თუ ამით მხოლოდ ინფორმაციის მოწოდება სურს და ამ მიზეზ ნება ვინც დართო იმას არ ივიწყებს, ეს პრობლემა არ არის. მესამე საკითხი რანაირად შეიძლება მოხდეს? ხილული მიზეზების დასახელება, რომელთა გავლენა გრძნობებით და ცდებით არ დასტურდება, ანუ სხვადასხვა გრძნობის ორგანოებით ან ცდებით, კვლევით, რომ გამოვიკლიოთ, რომ ამას, ამ საქმეს და რაიმე გავლენა ქონდა, არ დასტურდება. თუმცა ხილული რაღაცეები არის. ეს პატარა შირქია ასეთი რაღაცა. და რა არის ესა? მაგალითად, თვალის საწინააღმდეგოდ გამოყენებული ნივთების მიმართ წმენა ასეთია, რომ თვალის ღილი თურმე რაშობა თვალიდან იცავს. ამ თქვათ ნალი, ამ მსგავსი რაღაცაები იცავს. ანუ ესენი, ეს რაღაცაები ხილულია, მართლაც კისერზე აქვს ჩამოკიდული, მანქანაზე აქვს ჩამოკიდული, მაგრამ ეს რომ იცავს თვალისგან, ეს არაფრით არ დასტურდება, ეს ამაზე ვერც დას ვერ ჩაატარებ, ვერაფერი, არაფრით არ დასტურდება. რადგანაც ეს მოვლენების მიზეზად ისეთი რამეების დასახელება არის, რაც ალლას მიზეზად არ დაუდგენია. ანუ ალლა სუბჰანაჰუ ვა თააალას ყურანი ქერიმში ან მიშუა მოას ალეისალათუ ვასალამს ჰადისებში არ უთქვამს, რომ ეს ჩამეკიდეთ და თქვენ თვალიდან დაცული იქნებით. ამის მიზეზად არ დაუდგენია ალლა. თუმცა ალლას რა აქვს ამის მიზეზად დადგენილი? ფელეკისა და ნასის სურები ამის მიზეზად აქვს დადგენილი. და კიდევ სხვა ბევრი მრავალი უბედურებების თავიდან აცილების მიზეზად, აეთელ ქურსი მაგალითად, იხლასი და მსგავსი სურები, ესენი შერიღეთში დადგენილია. თუ კაცი იტყვის, რომ მე ესენი ვიკითხე და ესენი მე თვალისგან მიცავს,
პრობლემა არ არის, იმიტომ რომ ეს შერიღეთმა დაადგინა. მაგრამ ის თქვა ნალი, თვალისღილი, ან მსგავსი რაღაც ძალიან ბევრ სხვადასხვანაირ რაღაცებს იკეთებენ და იყიდებენ, ან კიდებენ სახლის შესასვლელთან, მანქანაზე და მსგავსზე, ეს შერიღეც არ დაუდგენია. და ასეთი მიზეზების ალლაჰთან, ანუ ასეთი რამეების, ასეთი საგნების ალლაჰთან შეზიარება ხდება რანაირად? იმით, რომ მსგავსი უბედურებებისგან შენს დაცვას ვინ ახდენს? ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თააალა. და ეს დახასიათებულია ასეთი რამეები, როგორც პატარა შირკი. დიდი შირკი არ არის. დიდ შირკსა და პატარა შირკს შორის რა განსხვავება არის? განსხვავება არის ის, რომ დიდი შირკის ჩამდენი ისლამიდან გადის, პატარა შირკის ჩამდენი ისლამიდან არ გადის, თუმცა მან ეს საქმე უნდა მოინანიოს, თეუბა უნდა გააკეთოს და მოეშვას. რადგანაც ასეთი რამეები შესაძლებელია გახდეს მიზეზი, რომ მისი ნალოცი ყაბული არ გახდეს. როგორც შუამავალ ისლამ ისლამი ბრძანებს, ვინც მივა მარჩილთან, კითხავთან და რამეს კითხავს, მისი ნალოცი 40 დღე ყაბული არ გახდება. და ეს მსგავსი რამეებიც, ეს ნალია თუ მუხია თუ ჩაქუჩია თუ ნამგალია, ესენიც მსგავსად შესრულებული იბადეთების დამავკოლებელი მიზეზები შეიძლება აღმოჩნდეს და ყაბული არ გახდეს. ამიტომ ვინმე ამით არ შეგულიანდეს, რომ ეს ზათი პაწაი შირკი ყოფილა, ისლამიდან არ გიმიყვანს და მოიმად ვიზა მომას. არა, ეს პატარა შირკიც უბრალო რამე არ არის. პატარა შირკი ისლამიდან შეიძლება არ გეიყვანს. ისლამიდან არ გეიყვანს რას ნიშნავს? ჯოჯოხეთში საერთოდ არ შევა ას არ ნიშნავს. სამუდამოდ ჯოჯოხეთში არ დარჩება. თორემ პატარა შირკის კეთებელიც შეიძლება ჯოჯოხეთში შევიდეს. ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვა თააალა დაგვიფაროს. იბნი ყუთაიბა ამბობს, რაჰიმეჰულლა, იეკულუნე ჰაზა ბი შეფაათი ალიჰეთინა. ზოგიერთები ამბობენ, რომ ეს ჩვენი ღვთაებები შუამდგომლობითა რაღაც საქმეზე, რაღაც წარმატება, გამარჯვება, რაღაც კარგ რამეზე, ეს იმათი შუამდგომლობით, იმათი შეფააღეთით არის. თუ რაიმე მარცხი განიცადეს და უბედურება დაატყდათ თავს, მაშინ რას იტყვიან? ჩვენ იმ ეულიებისა, იმ ღვთაებების კმაყოფილება ვერ დავიმსახურეთ და იმიტომ დაგვსაჯეს, არ დაგვეხმარა. არა, და ამ ყველაფრის მიზეზი ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თააალა არის. აბუ აბას იბნი თეიმია რაჰიმეჰულლა ზეიდ ბინ ხალიდის მიერ გადმოცემული ყუდსი ჰადისის შესახებ, სადაც უზენაესი ალლაჰი სუბჰანაჰუ ვა თააალა ამბობს: ესბაჰა მინ იბადი მუმინუნ ვე ქაფირუნ. ჩემ სახურთაგან ზოგს მორწმუნეთ, ზოგსაც ქაფირად გაუთენდა. ჰადისი არის. ეს ჰადისი ისევ ამ წიგნის წინა თავებში ჩვენ განვიხილეთ, სად ვარსკვლავებისგან წვიმის მონოდინის შესახებ თავი რომ იყო. შუამავალ ისლამი ბრძანებს, რომ ალლაჰმა თქვა, ალლაჰმა თქვა რას ნიშნავს? ანუ ყუდსი ჰადისია. ყურანში არ წერია, თუმცა შუამავალმა ალლაჰისგან შეგვატყობინა ესა. ყურანის გარდა, ესე იგი, ალლაჰი სხვა ინფორმაციასაც აწვდიდა შუამავალ ისლამი ბრძანებს და ამას ყუდსი ჰადისი ეწოდება. ყუდსი ჰადისში ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვა თააალამ რა თქვა? ჩემ სახურთაგან ზოგს მორწმუნეთ გაუთენდა, ზოგს ურწმუნოთ გაუთენდა. ვინც ვარსკვლავებს შეევედრა რომ გაწვიმდესო, ანუ ვინც ვარსკვლავებს წვიმის გამოგზავნა შეევედრა, იმათმა უარყვეს ალლაჰი, ირწმუნეს ვარსკვლავი. ხოლო ვინც ვარსკვლავებს არ შეევედრა და მე მევედრება წვიმის გაწვიმებას, მათ ვარსკვლავების ძალა უარყვეს და მიირწმუნეს მე. ამ ჰადისთან დაკავშირებით იბნ თეიმია რაჰიმაჰულლაჰი ამბობს, რომ ყურანსა და სუნნეთში ამ თემასთან დაკავშირებით მყოფი საკითხები ბევრია. უზენაესი ალლაჰი შირქის მკეთებელს კითხავს, რომლებმაც მის მიერ ბოძებული სიკეთეების სხვებს მიაწერეს.
წვიმა ვისი მოძებულია? ალლაჰისა. ადამიანმა ადგა მუშრიკმა და ვარსკვლავებს მიაწერა, რომ ვარსკვლავებმა გააწვიმა, ამა და ამ ვარსკვლავის რომ ამოვიდა ზეცაზე ის რომ გამოჩნდა, ეს იმის ნიშანია, რომ ხვალ გაწვიმდება და თუ მართლაც გაწვიმდა, ის იმ ვარსკვლავმა გამოგვიგზავნა. ალლაჰის ნიამეთს სხვას აბრალიან და ალლაჰის ნაცვლად სხვას უხდიან მადლობას. სელებთაგან ზოგიერთებს უთქვამს: კანეთი რიჰუ ტაიიბეთე ველ მელაჰუ ჰაზიყენ. ანუ ამის შესახებ მაგალითები ყურანი ქერიმშიც არის მოყვანილი, ანუ როდესაც გემი ნავი ზღვაში მიცურავს, ამასთან დაკავშირებით, ანუ ხომ უქრის ქარი ადრე მოტორიანი გემები არ იყო, იალქნებიანი იყო, ანუ ქარი როდესაც დაუბერავდა მათ სასურველ მიმართულებით გაშლიდნენ იალქნებს და იმ ქარის ძალით მიყავდა. თუ საპირისპირო მიმართულებით დაუქროლებდა, მაშინ ჩამოხსნიდნენ იალქნებს, რომ საპირისპირო მიმართულებით არ წაეყვანა გემი. ქარი ვის მორჩილებაშია? ალლაჰ სუბჰანაჰუ ვა თააალას მორჩილებაში. თუმცა ხალხი ზოგიერთები რას ამბობდნენ, რომ კანე რიჰუ ტაიიბუნ, ძალიან კარგი ზურგის ქარი იყო, რომელმა ჩვენს აგვიყვანა, მიზანს მიგვაღწია. ველ მელაჰუ ჰაზიყენ, და გემის მართველი, ეს გემის კაპიტანიც, მეზღვაურიც კარგი გამოცდილი მეზღვაური იყო. ანუ როდესაც საზღვაო მოგზაურობამ წარმატებით ჩაიარა, ვის მიაწერეს ესა? ქარს და მეზღვაურის გამოცდილებას. ალა და არა და ეს ალლაჰის წყალობა იყო, სუბჰანაჰუ ვა თააალას. ასევე ყურანი ქერიმში ამ თემასთან დაკავშირებით რას ამბობს? როდესაც ნაზისიო მიუქრის გემს და მიყავს მათ სასურველ მიმართულებით, მაშინ ისინი ყველა წყნარად არიან გულდამშვიდები. თუმცა თუ ამოვარდა ქარიშხალი და ტალღებმა შეათამაშა გემი, მაშინ სულ ყველა კერპები, სათაყვანებლები დავიწყდებიან და ერთადერთი ალლაჰის დიდებას დაიწყებენ. იმიტომ რომ ყველაზე ძლიერი ის არის. თუ ამას ვერ ხდებიან, ვერ უფიქრდებიან და მაინც ალლაჰს თანაზიას უჩენენ, ზანებს ალლაჰის. ეს კიდევ ამავდროულად რის დალილია? იმის დალილია, რომ მუშრიკებს ალლაჰი სწამდათ. მუშრიკები არ ამბობდნენ ალლაჰი არ არის, არ არსებობს. სწამდათ, თუმცა ალლაჰთან ერთად სხვა სათაყვანებლებიც ყავდათ და ამიტომ იყვნენ მუშრიკები. ამიტომ დღეს ვისაც ალლაჰის გარდა სხვა სათაყვანებლები გააჩნია, იმათმა თავი იმით არ დაემშვიდონ, რომ ჩვენ ალლაჰი გვწამს. ისინი ალლაჰს უარყოფდნენ. არა, როგორ გეკადრება, ებუ ჯეჰილსაც წამდა ალლაჰის. მათ რომ კითხო ზეციდან წვიმის გამომგზავნელი ვინ არისო, გეტყვიან ალლაჰიო. ყურანი ქერიმი ბრძანებს ამას, ჩვენ არ მოგვიგონია. ამ თავში მოყვანილი მტკიცებულებებიდან გამომდინარე საკითხები. პირველი: განმარტება იმისა, თუ რას ნიშნავს ღვთის წყალობის შეცნობა და უარყოფა. მეორე: ადამიანები ყოველდღიურ საუბარში გაუცნობიერებლად ხშირად წარმოთქვამენ მსგავს რამეებს, რომ ეს ამის დამსახურება არის, ეს იმის, ალლაჰის დამსახურება არის უპირველეს შემთხვევაში. თუმცა თუ კონკრეტულ საქმეში ვინ გაგვიწია დახმარება, ვინ იყო მიზეზი, ალლაჰის მხრიდან მოვლენილი მიზეზი, ამის თქმას თუ ვაპირებთ, ასეთი ნიეთით, ასეთი რამის თქმა შესაძლებელია იმ პირობით, რომ თუ არ დავივიწყებ ამ მიზეზის უკან დგომ ძალას, რომელიც არის ალლაჰ სუბჰანაჰუ ვა თააალა, და თუ არა მისი ნება, ის მიზეზი ვერაფერს ვერ გახდება. მესამე: მსგავსი სიტყვები დახასიათებულია როგორც ღვთის წყალობის უარყოფად, ანუ ნიამეთის უარყოფა. და როგორც შირკი, ასევე ქუფრიც ორნაირია: დიდი და პატარა. დიდი ქუფრი ისლამიდან გარიცხავს, პატარა ქუფრი არ გარიცხავს. და
პატარა ქუფრი არის ღვთის მიერ ბოძებული წყალობის მიმართ უმადურობა. ოდესაც არ ხედავს ადამიანი და მადლიერებას არ გამოხატავს. მას სათანადო მადლობას არ შეწირავს ეს. მეოთხე. ორი ურთიერთსაწინააღმდეგო რამის, ღვთისწყალობის შეცნობისა და უარყოფის შეკრება ადამიანის გულში. როგორც აეთში ბრძანებს, რომ ისინი შეიცნობენ ალლაჰის წყალობას და მერე უარყოფენ მას, რამე თუ უმრავლესობა მათგან ურწმუნოა. განმარტება. როგორც ზემოთ აღვნიშნეთ, მორწმუნეები ვალდებულნი არიან ღვთისგან მომავალი ყოველი სიკეთე, როგორც სიტყვებით, ასევე გულითაც აღიარონ, რომ ის ალლაჰისგან მოდის. თავჰიდი ამ გზით შეიძენს სრულყოფილ ფორმას. ვინც ალლაჰის წყალობას გულითაც და ენითაც უარყოფს, ის ქაფირია, რომელსაც რწმენის სახით არაფერი აღარ შერჩა. ვისაც გულით სწამს, რომ ყოველი სიკეთე ალლაჰისგან მოდის, მაგრამ ხანდახან, როგორც ბევრი სხვა, ენით წარმოთქვამს ისეთ სიტყვებს, რომ თითქოს აღნიშნული სიკეთეების მოპოვება მისი შრომის შედეგია. ასეთი მდგომარეობა მონანიებას საჭიროებს. ანუ ასეთი რა არის? ეს არის პატარა ქუფრი, რომელიც მონანიებას საჭიროებს, რომელიც არ არის სწორი საქციელი, ანუ ღმერთის ბოძებული წყალობის მიმართ უმადურობა არის ესა. და ასეთი პიროვნება ისლამიდან არ გავა, თუმცა კარგსაც არ შობა. დიდცოდვა ჩადის. ყოველი სიკეთისა და წყალობის ბოძებად მხოლოდ და მხოლოდ ის უნდა ვახსენოთ. მხოლოდ და მხოლოდ ის უნდა ვახსენოთ, ვინცა ამის რეალური მიზეზი, ანუ ალლაჰი. ადამიანმა ამის შესახებ საკუთარ თავთან ძალისხმევა უნდა გამოიჩინოს და თავისი ენა მიაჩვიოს. ალლაჰის ნებით, ალლაჰის წყალობით, რომ არა ალლაჰის ნება ასე არ იქნებოდა. და მსგავსი რამე და ამავდროულად რა, ალჰამდულილაჰ, მადლიერების გამოხატვა ალლაჰის მიმართ. წმენის სრულყოფის ერთ-ერთი პირობა ყოველი სიკეთის ენითა და გულით ალლაჰის წყალობად აღიარება. მადლიერება, რომელიც რწმენის ერთ-ერთ მთავარ საკითხს წარმოადგენს, დაფუძნებულია შემდეგ სამ საფუძველზე. პირველი, გულით აღიარება იმისა, რომ შენთვის და სხვა ქმნილებებისთვის ბოძებული ყოველი სიკეთეები ალლაჰისგან მოდის, რაც შენ მიგიღია და რასაც შენს გარდა სხვები ღებულობს. მორწმუნე თუ ურწმუნო, სულიერი თუ უსულო, ცხოველი თუ ადამიანი, ჯინი თუ მელეიქი, რაც სიკეთის სახით რასაც ღებულობს, ნიამეთის, ალლაჰის წყალობის სახით რასაც ღებულობს, ყველაფრის ბოძები ალლაჰია. ეს რა უნდა ვქნათ? ენითაც ვაღიაროთ და გულითაც. მეორე, ამ სიკეთების ალლაჰის ბოძები, რომ ეს სიკეთები რომ ალლაჰისგან არის ბოძებული, ეს ენით უნდა ვაღიაროთ და ამავდროულად ამისთვის ალლაჰის დიდება უნდა წარმოთქვით. ანუ ალჰამდულილა. ეს ღმერთმა მომცა, ვამბობთ, მაგრამ ღმერთმა რომ მომცა, ამისთვის მე მისი მადლიერი ვარ, ალჰამდულილა ვამბობ. ან სიკეთე არ არის მხოლოდ კარგი რამის მიღება, ნიამეთი. ანუ სიკეთეთ აქ მაქვს უნდა თარგმნი ნიამეთი. ნიამეთი ის არ არის მარტო, რომ თქვათ, შემოსავალი ჰქონდეს, საჭმელი ჰქონდეს, ჩასაცმელი ჰქონდეს, შვილი ჰყავდეს, ან რაც რომ კარგი სახით შენსკენ მოდის. რაც რომ უბედურება და ცუდის სახით თავიდან აგცილდა ღმერთის ნებით, ისიც ნიამეთია შენთვის. და მარტო სიკეთისთვის ელჰამდულილა არ მომბობთ.
ასევე უბედურება, რომ თავიდან აქ ვცილდება რაიმე ხიფაც გადაურჩებით, მაშინაც ალჰამდულილლაჰ ვამბობთ. იმიტომ რომ ესეც ნიამეთია ჩვენთვის. და მესამე, წყალობის, მბოძების მიმართ მორჩილება. ალლაჰმა ჩვენ რამდენი ნიამეთი, რამდენი სიკეთე გვიწყალობა. Allah Subhanahu wa Ta'ala Qur'an-ı Kerim'de bizanes rom tkven rom Allah'is tsqalobis datlas sheetsadot ver sheezlebt mas ver daitvlit. Tsamshi ramden siketes ghebulobt Allah'is. Sitsotskhle, imani, khedveloba, smena, jamteloba, gadaadgilebis unari. ენა საუბრის უნარი. ენა, როდესაც რამეს მიეთმევ და გემოზღებულობ. იმის უნარი. ძალიან ბევრი. ფასტა და ფურცელი რომ ავიღოთ, ვერაუთავებთ. იმდენი ნიამეთი. ძალიან განსხვავებული რაღაცა უნდა ვთქვა. ჩვენ სუნნეთიდან გვაქვს ნასწავლი, რომ საპირფარეშო წასვლის დროს დუას ვაკეთებთ, გამოსვლის დროსაც დუას ვაკეთებთ. რა დუას ვაკეთებთ? ელჰამდულილლაჰი ლეზი ეზჰებე მინნა ხუბსა ვალ ხაბაის. ანუ მადლობა, ელჰამდულილლაჰ ვამბობთ. ანუ საპირფარეშო წახვილ, მეითავე გამოხვალ და ელჰამდულილლაჰ ვამბობ. რა ის ელჰამდულილლაჰს? ის შენთვის უკვე მარგებელი აღარ არის, რაც შენს ორგანიზმშია. ის უკვე მომწამლავია. რომ არ შეგეძლოს მაგი, მიდით საავადმყოფოში, ან ვისაც გამოცდილი აქვს და იმათ კითხეთ. ოპერაციის და სხვადასხვა ჩარევის მეშვეობით, ოდესაც სხვანაირად, ანუ ქირურგიული ჩარევა შეირდებათ. ისეთ ხალხს, ვისაც გამოცდილი აქვს, კითხეთ ერთი რა სიმწარეა. ან ექიმს ვინმეს კითხეთ, რომ რა მოხდება ადამიანი თუ არ გავა საპირფარეშოში. მოიწამლება მთელი სხეული და სიცოცხლე დაიღუპება. ანუ როდესაც ამის უნარი გაქვს, ეს ჩვენთვის ნიამეთია. ამიტომ როდესაც გამოდიხარ შუამალალისათვის ისლამის ნასწავლები, დუა ელჰამდულილლაჰ ამბობ. მეც მადლობა რომ მომაცილა ის რაც მე მაწუხებდა, რაც ჩემთვის მავნე იყო ის მე მომაცილა. გომალალი სირათ ვესლამ რას ბზანებს? ხუთი რამე იცოდეთ, როგორც ნადავლია თქვენთვის. ნადავლი რა არის? რამე რომ მოიგებ. ხუთი რამე ნადავლად ცანით. დრო, ახალგაზრდობა, თავის ჯანმრთელობა და კიდევ რაღაცებია. ანუ აქედან ჩვენთვის მთავარი რა არის? ჯანმრთელობა. სიცოცხლე ამავდროულად კი ბატონო. ჯანმრთელობა ჩვენთვის რა არის? ნიამეთია. და ეს იცოდე რომ ჩვენთვის ნადავლია ესა. სანამ მას არ დაკარგავდე. რომ დაკარგავ მერე შეიცნობ ის ფასს. მერე იტყვი რომ რამხელა რაც ხამქონია და ფასი არ მცოდნია. ამიტომ ეს ყველაფერი ნიამეთია. ნიამეთად ისე ნუ აღვიქვამთ ვიწრო ჭრილში რომ ნიამეთი რა არის? თუ ყოველთვიურად კაი ხელფასი მაქვს, კაი შემოსავალი მაქვს, სუფრაზე და ხონძლელი კაი სანოვაგე მაქვს, ესე იგი ნიამეთი მოდის ალლაისგან. არა, ნიამეთის გარეშე არც ერთი არსება არ არსებობს დედამიწას. ჰაერს რომ სუნთქავთ ესეც ნიამეთია ჩვენ. ამიტომ რა ნახოთ ამ ყველაფერს, რაც რომ ჩამოუთვალეთ ეს და რაც ვერ ჩამოუთვალეთ, ამ ყველაფრის მოძების მიმართ მორჩილება უნდა გამოვიჩინოთ. ამდენ რაღაცას გაძლევს კაცი და იმის მიმართ დაუმორჩილებელი იყო შეიძლება? ეს ყველაზე დიდი უმადურობა არის, ხო? მორჩილება და ღვთისმსახურებების შესრულებისას მოძებული სიკეთეებით სარგებლობა. ანუ ალლაჰის მიერ მოძებული ამ სიკეთეების ალლაჰის მორჩილებაში, აიბადეთებში გამოყენება. ხელი გაქვს,
Allah'ın rızası gameyqene şeytanın rızası yar. Tuvali mokça Allah'ın rızası gameyqene, uri mokça Allah'ın rızası gameyqene, ena mokça Allah'ın rızası gameyqene, puli mokça Allah'ın rızası gameyqene, soduna mokça Allah'ın rızası gameyqene. Allah'ın rızası sakmaot partiya. Xolodi sarars jamesken mimavali gza. Nebismieri halali sakmeşen tuis Allah'ın გზარს. როდესაც შენ ცოდნა გაქვს და თქვა სადმე სამსახურში ხარ, იქ პატიოსნად იმუშავე რაფერც, მუსლიმან შეეფერება ისე იმუშავე ალლაჰის გზარს. და სხვა მრავალი რაღაც. შუა მოვალ ალეისელათუ ესელამმა თქვა რომ ადამიანის თავის ცოლთან ჰალალი ურთიერთობაც მადლად ჩაეთვლება, აიბადეთად ჩაეთვლება. საჰაბებს გაუკვირდა, როგორ ია რესულულა? ესეცო? ურთიერთობა ცოლთან ურთიერთობაცო? შუამალისეთვის და მოვთხრა, ის რომ ჰარამგზაზე რომ გამიეყენებია ის უნარები, რა იქნებოდა? ცოდვა იქნებოდა თუ არა? იქნებოდა. ჰარამგზაზე ცოდვა და ჰალალგზაზე მადლი არ ნაიყოსო, ამ ფერსამართალი ჰაწერია. ამიტომ ალლაჰის გზას როდესაც ვამბობთ, ნუ აღვიქვამთ ისე რომ ეს მარტო ჯამისკენ მიმოვალ, რა თქმა უნდა, ჯამე მთავარი გზა არის ესა. მაგრამ სხვა ყოველდღიური, ანუ ცხოვრებისეული ნებისმიერი საკითხი, რომელსაც ადამიანი მუსლიმანის შესაფერის ცხოვრებით ცხოვრობს, ჰალალის ჩარჩოებში ჰარამებს გაურბის, ჰალალებს ჩაეჭიდება და ასეთი სტილით ცხოვრობს, ის ყველაფერი მისთვის ალლაჰის გზაზე ცხოვრება არის. მას შეეძლო ჰარამი ეჭამა, მაგრამ უარეთქვა და ჰალალს ჩაეჭიდა, აიბადეთია. რატომ? იმიტომ რომ ალლაჰს ეთაყვანება და იმიტომ. შეეძლო დაელია, მაგრამ არ სვამს. რატომ არ სვამს? ალლაჰმა უგზალა. ესე იგი რა არის? ალლაჰის მორჩილებაშია. დაულევლობით აიბადეთს აკეთებს. ხედავს რომ კაი თქვა ძვირფასი ნივთია რაღაცა. არავინ არ ხედავ, შეუძლია ის ჩადო ჯიპეში და ვერავინ ვერ შეიტყობს საერთოდ. მაგრამ ალლაჰის ეშინია, ხელს არ კიდებს. აიბადეთია. რატომ? ალლაჰს ემორჩილება და იმიტომ. ამიტომ ალლაჰის გზა ძალიან ფართოა. და ალლაჰის მოძებული ნიამეთები ალლაჰის გზაზე გამეუყენოთ. შეიტანის გზაზე ნუ გამეუყენებთ, რადგანაც ამის სასჯელი ძალიან მწარე იქნება. ალჰამდულილლაჰი რაბბილ ალამინ, ასსალათუ ვასსალამუ ალა რასულინა მუჰამმადინ ვა ალა ალიჰი ვა ასჰაბიჰი აჯმაინ.